საყდრისი ყაჩაღიანის ოქროს საბადოს გარშემო შექმნილ ვითარებაზე ეკონომიკური პროფილით ექსპერტებმა იმსჯელეს. შეხვედრის მონაწილეების განცხადებით, RMG Gold-ი მსხვილი ინვესტორია, მის გარშემო შექმნილი ბუნდოვანება კი ამ ინვესტიციას საფრთხეს უქმნის. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ დროულად უნდა დადგინდეს განეკუთვნება თუ არა საყდრისი ყაჩაღიანის ოქროს საბადო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს. უნდა ესე წრეში ეს დაიწურება, იმიტომ რომ არ ჩვენ არ ვიქნებით რასაკვირველია, მესმის ესეთი მოსაზრებეები, რასაკვირველია. მთელი საკომუნიკაციო კამპანიაა განსაწყობი. კი ბატონო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ აღნიშნული პრობლემური ბიზნეს кейსის გამო პრობლემას ნახულობს არა მხოლოდ კომპანია RMG, არამედ პრობლემას ნახულობს ადგილობრივი მოსახლეობა, ის 3000 ადამიანი, რომელიც ამ საწარმოშია დასაქმებული და ზოგადად სახელმწიფო და საზოგადოება საბიუჯეტო შემოსავლების შემცირების კუთხით. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ხელისუფლებამ ერთხელ და სამუდამოდ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება დაფუძნებული უნდა იყოს რაციონალურ გადაწყვეტილებაზე. ბუნდოვანება ინვესტორისთვის არის პრობლემის შემქმნელი. ბუნდოვანება და ესე გაგრძელება გარკვეულწილად ამოხრუჭებს სახელმწიფოს მხრიდანაც იმ ეკონომიკურ ეფექტებს, რომელიც მან შეიძლება მიიღოს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ დროულად ჩატარდეს ის ექსპერტიზა, რომელიც იტყვის ცხადად ეს ობიექტი არის კულტურული ძეგლი თუ არ არის კულტურული ძეგლი, რომ კომპანიამ გადაგეგმოს და განავითაროს საკუთარი საქმიანობა ამ დასკვნიდან გამომდინარე.